ოდიშელიძე 969 სული, არაგვის ხეობის მთისწინეთში ცხოვრობენ ოდიშელიძეები, როგორც არაგვის ხეობის მარჯვენა, ისე მარცხენა მხარეზე, ძველ ძაგნაკორაში, ეხლანდელი ლაფანაანტკარის სასოფლო თემში ცხოვრობდნენ, აგრეთ სოფელ აშში არიან ისინი პირველად დუშეთის, თანამედროვე დღევანდელი დუშეთის რაიონის სოფელ აშში მოხსენებული 1559 წლის საბუთში, სოფელ ანუშში არიან 1579 წელს მოხსენებული, სარუსთველო დროშის განჩინებაში არიან სახასო ოდიშელიძენი, ესე იგი სახელმწიფო გლეხი ოდიშელიძეები მოხსენებული და ასე შემდეგ. ამ ფუძეზე ჩვენ გვარი გვქონდა, გვაქვს აგრეთვე სამეგრელოში ოდიშარია, აქაც ორი სუფიქსი გამოიყოფა ოდიშარიას გვარში არ და ია სუფიქსები და ეს არ სუფიქსი არის ელ სუფიქსის ფარდი, იგივე ოდიშელს ნიშნავს. სხვათა შორის ერთ-ერთ საისტორიო დოკუმენტში ოდიშარიების გვარი მოხსენებულია, უფრო სწორედ ოდიშელიძეების გვარი ჩაწერილია ერთ დოკუმენტში ოდიშელადაც და ოდიშელად და ოდიშელიძედაც. ასევე არსებობდა მე-13 საუკუნეში გვარი სვანეთში ოდიშელიანი და ასე შემდეგ.